ეთოს განმარტება აი ამ სახელმწიფო დეპარტამენტის ბიჭო ძალიან საინტერესო ჩვენ მივდივართ ცარიელი ხელები უთხრას ვანო მეუბნები 6 მაისი ჩვენ აღვნიშნავთ მოქალაქეები საქართველოს საზოგადოება როგორც რელიგიურ დღესასწაულს გიორგობის დღესასწაულს და ჩვენ უბრალოდ ვერ წარმოგვიდგენია რატომ უნდა იყოს ამ დღეს პოლიციის აღლუმი დანიშნული პოლიციას რომელსაც დახოცილი ყავს ასზე მეტი ახალგაზრდა რომელსაც დარბეული აქვს თავისუფალი მანიფესტაციები და მათლიანად მათი ეს სიკვდილის მანქანა ბრიგადი მერაბიშვილის თამადობით მომართულია ხალხის გასამწარებლად და მთელი ეს უსამართლობების კასკადი რომელსაც ჩვენ ამდენი წელია ვცდილობთ აღკვეთოთ უფრო მეტიც მოინდომეს ეხა და პოლიციის აღლუმები მოინდომეს